სამომდის საის გადაცემა კულტურის სახლები ჩვენ მისი სამყვანების საფუძველი გახლავართ. დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარი იქნება მაია ბარათაშვილი მუსიკოსი. დიდი მადლობა ხალხოთა მაია გადაცემაში მოგზაურობისთვის. ბავშვებო. დიდი მადლობა ხალხოთა მაია. ვინდა როდის აღმოაჩინა თქვენში მუსიკის ნიჭი? ვიყავი 6 წლის და ჩემს მეზობლად ცხოვრობდა მუსიკის მასწავლებელი ცისანა შანიძე, მახსოვს გვარად სახელით, ძალიან დიდი ხნის წინ იყო. და მოკლედ ერთხელ დამიბარა თავისთან ოთახში, სადაც ამეცადნებდა ბავშვებს, რაღაცა რითმული სავარჯიშოები გამაკეთებინა და თქვა, რომ მე მაქვს გარკვეული ნიჭი, დავიწყე კლასიკური მუსიკის შესწავლა, მაგრამ თავი ჩემი ეს ზრდა განვითარება კლასიკური მუსიკის ზიარება მოხდა 16 საშუალო მუსიკალურ სკოლაში. ეს არის ძალიან კარგი სკოლა. ჩემი პედაგოგი იყო მედიკო ჩხეტიანი, რომელმაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანა იმაში, რომ მე შემიყვარდა კლასიკური მუსიკა. ძალიან სერიოზულად ვემზადებოდი სხვათა შორის იმისთვის, რომ კლასიკოსი პიანისტი გამხდარიყავი და მოკლედ ამ სწორედ ამ სკოლაში და პირველად მოსინჯე ჩემი ძალები როგორც მომღერალმაც. ოღონდ არა ჯაზში, არამედ კლასიკურ მუსიკაში პირველად შევასრულეთ მახსოვს გუნდთან ერთად პერგოლეზის საგალობლების სტაბატ მატერ, რომელიც ხშირად იგალობება ახლა დასავლეთში ევროპაში. ამჯერ თავიდან კლასიკურ მუსიკაზე. რა თქმა უნდა. მე 1995 წლიდან უკვე ჯაზში გადავიდა. 1995 წლიდან უკვე ჯაზში, ხო? როცა ვიყავი სკოლაში, მაშინ რაღაცა სიმფონიურ ორკესტრთან ერთად გამოვდიოდი, კამერულ ორკესტრთან ერთად უკრავდი კონცერტებს და მოკლედ ამან ფაქტორად საფუძველი ჩაუყარა. დიახ. ჩე იმას, რომ მე დღეს სცენაზე ვდგავარ და მუსიკა მიყვარს. მაინტერესებს თუ წარმოიდგენით თქვენ ბავშვობაში ან ახალგაზრდობაში რა ისეთი ცნობილი და წარმატებული გახდებოდით, ვიგიწოდეთ რა ძალიან ბევრ კონცერტებს. შენ წარმოიდგინე, ვფიქრობდი ამაზე, იცი? რა არის ცი, საერთოდ არის ასეთი ესეთი ტრიუკი, მოდით ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიური, შენი საბოლოო მიზნის ვიზუალიზაცია. ანუ რაღაცა რო გინდა ცხოვრებაში, იმაზე აუცილებლად უნდა იფიქრო იმისთვის, რომ ეს იდეა მატერიალური გახდეს და საერთოდ ჩვენი ფიქრები არის მატერიალური, ბავშვებო. ანუ იმისთვის, რომ შენ გახდე ექიმი, ცნობილი მომღერალი, მოცეკვავე თუ რაც არის, ანუ ეს არის შენი ოცნება ფაქტიურად, ის რაზედაც ძალიან ბევრს ფიქრობ. ეს იდეა შენში მწიფდება და ოდესღაც აუცილებლად ამოხედგავს. ამ როდესაც ვუსმენდი ელა ფიჯერალდს სიმფონიურ უკაცრავად ჩიკვების ორკესტრთან ერთად, ბიგ ბენთან ერთად, რატომღაც ჩემს თავში ვიღებდი ელა ფიჯერალდს სცენიდან და ჩემ თავს ვდგავდი. მაშინ ბიგ ბენი საერთოდ არ არსებობდა ჯაზური ორკესტრი, კი იყო გეპეის ჯაზი, მაგრამ მე მაშინ ძალიან პატარა ვიყავი და ფაქტიურად პერსპექტივა არც იყო, რომ ახლა მაინდამაინც ქართულ რეალობაში ჯაზ ჯგუფთან ერთად მემღერა. გადის მრავალი წელი და მე ვხდები თბილისის ბიგ ბენდის სოლისტი, ანუ თბილისის საკონცერტო ორკესტრის სოლისტი, გაიო სკანდელაკის დაფუძნებულია და გივი გაჩეჩილაძე არის მხატვრული ხელმძღვანელი. ასე რომ მოხდა შემთხვევით, მივედი და ბატონო გივი მათ მემიღო, ასე ვთქვა, და უკვე მრავალი წელი 98 წლიდან ბიგ ბენდის სოლისტი ვარ. კარგი. რას გრძნობდით, რომ როდესაც პირველად დადექი სცენაზე, რა განსტაგანსკა? პირველად დავდექი სცენაზე, როცა ვიყავი 6 წლის და როდესაც შევასრულე ბერკოვიჩის მეორე კონცერტი, თუ არ ვცდები. Ну, ამაღელვებელი იყო ძალიან, მეშინო და რა თქმა უნდა დიდი პასუხისგებლობა იყო, მაგრამ მე ყოველ წელიწადს მე მიწევდა სცენაზე დგომა, როგორც ვოკალისტიც ვიდექი, აი, სწორედ სტაბატ მატერს ვასრულებდით ამ საგალობლებს. ანუ კონსერვატორიის მცირე და დიდ დარბაზში ყოველწლიურად ჰქონდა კონცერტები და უკვე მივეჩვი კიდევაც, მაგრამ პირველად მომღერლის სტატუსით სცენაზე დავდექი, ეს იყო სტუდენტური დღეები ტექნიკურ უნივერსიტეტში და დავჯექი როიალთან, აკომპანიმენტი გაუკეთე საკუთარ თავს და მიმღერე კიდევაც, ეს იყო პირველი. მაგრამ პროფესიონალურ სცენაზე ეს კიდე სხვა არის, 95 წლიდან. მე ამაზე მკითხავთ ალბათ. დიახ, მაინტერესებს რა არის საჭირო იმისთვის, რომ შეიყვარო ჯაზი? აღზრდა, მოსმენა და შეჩვევა. ესე იცით რა არის? არიან ადამიანები, რომელშიც როგორ გითხრათ, თან დაყოლილია, იცით, ეს სიყვარული გარკვეული მუსიკის მიმართ, გარკვეული გემოვნება
მაგრამ აუცილებელია, მე ვფიქრობ, გემოვნების აღზრდა ადამიანში და ბავშვობიდანვე უნდა შეაჩვიო პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს არის განსხვავებული მუსიკა, აიცით. მაინც არ არის ჩვენი ტრადიციული მუსიკა, ხო? სულ სხვა ვიბრაცია, სხვა თვლა არის. მიუხედავად იმისა, რომ კლასიკური მუსიკის სისტემას დაესესხა ჯაზური მუსიკა, შავკანიანების მუსიკა, მაინც განსხვავებული, იცით, რითმული, რთული ნახაზი, მაინც სხვა ინტონაციები, მოდით ასე ვთქვათ. ამიტომ ამას უნდა ისევე როგორც კლასიკურ მუსიკას უნდა აღზრდა, განვითარება. ეს მუსიკა არის საკმაოდ რთული. საჭიროებს ფიქრს და მომზადებას, ასე რომ საჭიროა უბრალოდ ბავშვს ასმენინოთ. თუ გვინდა რომ უყვარდეს ეს მუსიკა, უნდა აღზარდოთ ამ მუსიკას. აქვე შეკითხებით, რა არის თქვენთვის ჯაზი? ჯაზი მუსიკა, პროფესია, ჰობი თუ როგორ? არა, ჰობი არ არის, იმიტომ რომ ამაში მიხდიან და საკმაოდ კარგად. ის რაც რაშიდაც გიხდიან, ჰობი ვერ იქნება. ხო, მართალია, პროფესია და მე ძალიან ბევრ ადგილას მიმუშავია. ფაქტურად რაც ხობი იყო, ყველაფერი პროფესია გავიხადე. ნუ ხატავდი, არქიტექტურულ ძეგლზე ჩავიდარე, ტექნიკურ უნივერსიტეტში მღეროდი, დაამთავრე კოლეჯი და სცენაზე დავდექი. ძალიან მიყვარდა ენები და მთელი ცხოვრება მუშაობდი კომპანიებში, სადაც უცხო ენაზე ხდებოდა საქმეთა წარმოება. ანუ პროფესია რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა პროფესია და ამ ეტაპზე მე მხოლოდ ამეთი ვარ დაკავებული. რომელი პრომე ერთ მოგსავს, თეთრი ჯაზი და შავი? იცი რა არის, მოდი ესე ნუ დავყობთ, იმიტომ რომ ჯაზი თავისთავად იმ ფორმით, რა ფორმითაც ჩვენ დღეს ვისმენთ ამ მუსიკას და რა ფორმითაც დღეს უდიდეს ძალიან მაღალი დონის საკონცერტო დარბაზებში სრულდება, რომ არა კლასიკური მუსიკის სისტემა, ანუ იგი თქვენაც იკითხეთ, თეთრკანიანების მუსიკა, მუსიკალური სისტემა, ხო? რა თქმა უნდა, ის საწყის, იმ საწყისი ფორმით, რა ფორმითაც ახალ ორლეანში შემოვიდა, ხო? თქვათ ისეთი ცოტა გაუთლელი, დაუხვეწავი, თქვათ რითმული ნახაზები, იმ ფორმით რა თქმა უნდა არ იქნებოდა საინტერესო. ამას შემდეგ ეს მუსიკა განვითარდა, დაიხვეწა, დაესესხა კლასიკური მუსიკის სისტემას, ჰარმონიულად გაიშალა, რითმულად გართულდა და მოკლედ დღეს კამერული მუსიკის დონეზე სრულდება ჯაზი. რომელია თქვენი საყვარელი მომღერალი, რომელსაც ხოლმე ისე რამოდენიმე მყავს? მე იცი რა არის, საერთოდ გემოვნება იცვლება, თქვენ ამას ნახავთ ბავშვებო, ადრეულ ასაკში სხვა მოგწონს, მე გემოვნება გეცვლება. ადრე ძალიან მომწონდა პირველი ჩემი შეხება ვოკალთან იყო დაიან შური და არა ელა ფიჯერანდი. ეს ძალიან კარგი მომღერალია, არ არის თქვათ ისეთი პოპულარული ჩვენთან, მაგრამ ჯაზის მოყვარულებმა იციან ეს მომღერალი. და შემდეგ დროთა განმავლობაში ჯაზის კორიფეები, სარა ვოუნი, ბეტი კარტერი, რომელიც არ მოიაზრებოდა როგორც ვოკალისტი, არამედ როგორც ინსტრუმენტალისტი, ის ყელს იყენებდა როგორც ინსტრუმენტს. იცით, მასზე ვერ იწყობები, მის ნამღერს ვერ გაიმეორებდი ესე მარტივად. ელა ფიჯერალდმა გახადა ჯაზი ძალიან ადვილად აღსაქმელი. ანუ easily comprehensible, როგორც იტყვიან ამერიკელები. იცით რა, მის ნამღერს წაიღიღინებდი კიდეც, მე არ გულისხმობ რთულ იმპროვიზაციას. აი დავუშვათ მელოდია, თქვა რაღაცა ძალიან ბევრი ცნობილი ამერიკელი თანამედროვე კომპოზიტორი წერდა მისთვის პირადად. და ფაქტიურად კომპოზიტორების სრული, ასე ვთქვათ, ქრესტომატია ჩაუწერია ელა ფიჯერალდს, ხომ? მაგრამ აი ბეტი კარტერი არის სწორედ ის მომღერალი, რომლის ნამღერსაც ვერცერთ ფრაზას ვერ წაუღიღინებ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან სპეციფიური. ერთადერთი მომღერალი, უფრო სწორედ ვოკალისტი ქალი, რომელსაც მოიაზრებენ როგორც ინსტრუმენტალისტს, არის ბეტი კარტერი. კურტელინგი, საერთოდ რა არის, იცი? ცოტა სპეციფიური გავხადოთ ახლა ჩვენი საუბარი, ცოტა გამართულოთ, მოდი, ხო? ჯაზი არის ინსტრუმენტული მუსიკა, მოდით ასე ვთქვათ. ანუ ინსტრუმენტული ის ვთქვათ სირთულე, რაც უნდა დაძლეულ იქნეს ჯაზურ მუსიკაში, ეს უფრო იოლია ინსტრუმენტზე ვიდრე ვოკალურად. ამიტომ საერთოდ ძალიან ბევრ შესაძლებლობას იძლევა საერთოდ ჯაზური მუსიკა. ეს არის ინტონაციების ცვალებადობა, კილოების ცვალებადობა, სწრაფი ცვალებადობა, ტემპი, მაგალითად ბიბოპში ერთ-ერთი მიმართულება, ხო, ჯაზის
ეს არის საოცრად სწრაფი რიტმი. ამის გამეორება ვოკალურად თითქმის შეუძლებელი, ამას აკეთებდა ორი ადამიანი, ეს არის ფიჯერალდი და მელთორმე. შეიძლება კურთელინგი. ამიტომ მაინც ჯაზური მუსიკა ინსტრუმენტალისტები თავის პრეროგატივად თვლიან. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ვოკალს უფრო უსმენენ რატომღაც, იმიტომ რომ ადამიანის ხმა უფრო ადვილად ახსაქმელია, ხო მართალია? ამიტომ ხო, ამიტომ ინსტრუმენტული ჯაზი ცალკეა, ის უფრო რთულია და ვთქვათ, თუ არ ხარ შეყვარებული უზომოდ ამ მუსიკაში, ეს არ არის პოპულარული ჯაზი. აი ვოკალისტებთან უფრო ვთქვათ, შეიძლება ადვილად ახსაქმელი იყოს ვოკალური ჯაზი და უფრო მარტივი იყოს მისი შეყვარება, მაგრამ ის უფრო საინტერესოა მე რო გითხო. ძალიან საინტერესოა. ჩვენ საუბრობთ ჯაზზე და მაინტერესებს თქვენი აზრი ალბათ ამით ახლობით იმაში, რომ ბოლო დროს ჯაზის მსმენელმა ძალიან მოიმალა და თქვენ ისეთ რა არის ამის თავი მიზეზი? ამის თავი მიზეზი საერთოდ მედია საშუალებები ძალიან დიდ წვლილს, დიდ მედია საშუალებებს დიდი წვლილი შეაქვთ. ამა თუ იმ პროდუქტის რეკლამაში იქნება, ნებისმიერ პროდუქტზე ლაპარაკი, იქნება ეს საკვები პროდუქტი თუ კულტურული პროდუქტი. კარგია, რომ თბილისში ტარდება ჯაზ ფესტივალები, ხო შორს? კი. პოსტსაბჭოთა სივრცეში ყველაზე მეტად მაინც საქართველოსი უყარდათ ჯაზი. მაშინ, როდესაც ჯაზის მოსმენა სამშობლოს ღალატის ტოლფასი იყო, ეს თქვენ არ გახსოვთ. თქვენ ეს არ გახსოვთ კომუნისტურ პერიოდში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჯაზის მესიჯი თავისუფლება და აქ მაშინ არ შეიძლებოდა თავისუფლება. ვაი და მოწონებოდა საბჭოთა მოქალაქეებს. მოკლედ ჯაზის გამიმეორეთ კითხვა სადღაც წავედი. ხო რატო მოიმატა რიცხვა, ხო? ხო, მოიმატა რიცხვა. მაშინაც უსმენდნენ, იმიტომ რომ მაშინაც ჩამოდიოდნენ ფანტასტიკური არტისტები საქართველოში და იყო ამ მუსიკისადმი მოთხოვნა. ეხლა განსაკუთრებით მაშინ, როდესაც დაიშალა ვთქვათ რაღაც საზღურები მოიშალა, თავისუფლების სული შემოვიდა, ხო, ამ პოსტსაბჭოთა სივრცეში და საქართველოში განსაკუთრებით. ფაქტიურად გაიზარდა ფესტივალების რიცხვი, ის და პრომოუშენი ატარებს არაჩვეულებრივ კონცერტებს. ადამიანებს ხელ, როგორ არიცით, ადრე ინფორმაცია არ იყო ხელმისაწვდომი. აი თქვენ ახსახში მაგალითად ესეთი გვალი ფილფიტები არსებობდა, long play LP. ხო და ამას უსმენდი და ახლა ისეთი ინფორმაცია YouTube-ზე, რომ ერთი კლიკი და ყველაფერს ისმენ, ხო? ხო, ამიტომ ინფორმაციის, იმიტომ ვიძახე, რომ მედია საშუალებებით პოპულარიზაცია ამა თუ იმ პროდუქტის ძალიან დიდი ფაქტორია იმისა, რომ ესა თუ ის პროდუქტი გახდეს პოპულარული. ეს არის მთავარი. რა გეგმები გაქვთ მომავალში ძალიან? გასასრულს ვახავდები გადაცემა და მე მოგიგებს. ხო, კი ბატონო, გეგმე საერთოდ მე არ მიყვარს გეგმებზე ლაპარაკი, მაგრამ ჩემ ცხოვრებაში ყოველთვის არის რაღაცა მოძრაობა. ძალიან საინტერესო აქციას გეგმავ, რომელზედაც ჯერ არ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ეს პრეს კონფერენციაზე მოხდება. ქართველი კომპოზიტორების სიმღერების ჩაწერა დაიწყე, ჩავწერე ახალი სიმღერა მარინა გოჩიტაშვილის. სიმღერა პაპუნა შარიკაძე ვუნდერკინდი 15 წლის ჯაზური პიანისტი მიკრავს და ძალიან საინტერესო ჯაზური ბალადა გამოვიდა. მაქვს გარკვეული თანამშრომლობა ქართველ კომპოზიტორებთან და მუსიკოსებთანაც. ასე რომ წინ მრავალი გეგმა, ბიგ ბენთან ერთად გეგმავთ კიდე ძალიან ბევრ კონცერტებს, გასვლითიც და ადგილობრივიც და ასე რომ მოდმევი მოძრაობა. ძალიან კარგი. დიდი მადლობა. ეს გადაცემა კულტურის სიახლეები, ჩვენ გადაცემაში მოწვეული ყავდა მომღერალი ქალბატონი მაია ბარათაშვილი, ჩვენ კი მის წამყვანები სოფო ნადიბაიძე, ნინი ოთარაშვილი გახდით. ნახვამდის. მოსახვედრამდე.